მოგესალმებით, სრულცხრიანი დიდხნიანი პაუზის შემდეგ დაბრუნდა. ძალიან ბევრად თქვენგანმა მომწერა, რას შვებოდი, როდის დაბრუნდებოდა ვით ვიდეობლოგი და აი ისიც ერთვიანი შესვენება გამომივიდა, ვაღიარებ, კი, ყველა თქვენი მესეჯი სამართლიანი იყო. და დღეს ძალიან ბევრი სასაუბრო თემა მექნება. მოკლედ გავივლი ახლა რაზე ვისაუბრებ და რისი ანალიზი იქნება. ლეგიონერებს შევეხები, ბევრი ტრანსფერი იყო. ძალიან საინტერესო დაიწყო სეზონი ქართველი ფეხბურთელებისთვის. ასევე დაასახელა ვილისანიულმა საქართველოს ნაკრების განაცხადი ჩეხეთთან და ალბანეთთან მატჩებისთვის. ჩემპიონთა ლიგა გვიბრუნდება განახლებული ფორმატით. მოკლედ, რავი, კონტესტ ნაპოლი ძალიან საინტერესოდ გამოიყურება. ბევრი მსუკე თემა იქნება დღეს და უკვე გადავედი, ჯობია გადავიდე დეტალურ ანალიზზე. დავიწყოთ მოდით ყველაზე ცხელი თემით, ნაპოლით. კონტე დაინიშნა მთავარწმინდა დიდხნიანი მოლაპარაკებების შემდეგ, ხვიჩაც დარჩა ეს რა და როგორ იყო. ამაზე არ შეგაწყენთ საუბრით თავს. ყველა ყველაფერი კარგად ნახეთ, ძალიან დამღლელი სატრანსფერო საგა და საპრინცო პირა ვიხილე ზაფხულში. მოკლედ, კონტე დაინიშნა, გაკეთდა საკმაოდ კაი ტრანსფერები, უნდა ვაღიაროთ, ნაპოლის კვალობაზე და დელაურენტისის ხელმომჭირნეობიდან გამომდინარე. იყიდა ნაპოლი ლუკაკო, იყიდა მაკტომინეი, გილმორი, ბონჯორნო იყიდეს. მოკლედ, კარგად შეივსო გუნდი, დავიდ ნერეში დაიმატეს, ხო? თავარი ფეხბურთელი, რომელიც იმედია პოლიტანოს ჩაანაცვლებს, მალე ვერ ვიტან პოლიტანოს, ძალიან ეგოისტ ფეხბურთელი არის. ამ ტრანსფერებიდან გამომდინარე, ცოტა გაუღრმავდა შემადგენლობა ნაპოლის. არჩევანი აქვს კონტეს და ნუ მთავარი რაც არის, რაც თქვენი ყურადღება რაც მინდა გავამახვილო, ხა ჩემს სუბიექტურ მოსაზრებას გეტყვით. პარალელს გავავლებ, ცოტა ხმაურიანი პარალელია, მაგრამ ნუ მე მგონი არ არის უადგილო რა. დიდი ფეხბურთელის კარიერაში დგება მომენტი, აი ტოპ ვარსკვლავი რო ავიღოთ რა, მეგა ვარსკვლავი, აი მაგალითად ავიღოთ მესი და რონალდო, ხო? ყოველთვის დგება ფეხბურთელის კარიერაში მომენტი, როცა საკუთარი თამაში, საკუთარ თამაში, სათამაშო სტილში რაღაც უნდა შეცვალოს ფეხბურთელმა და თავის არსენალს დაამატოს. ანუ რას გულისხმობ ეხა რა? მესის კარიერაში ეგეთი ადამიანი იყო გვარდიოლა, რონალდოს კარიერაში იყო ანჩელოტი და ორივე მათგანმა აი ამ მონსტრს ასწავლა თავისი პოზიციიდან, პოზიციისგან განსხვავებით სხვადასხვა სივრცეში ნადირობა. ანუ თამაშობდა ორივე ფლანგზე პირველ წლებში კარიერის და შემდეგ უკვე გადაინაცვლა ორივე ცენტრში. რონალდო უფრო ცხრიანისკენ შედიოდა და მესი ათიანისკენ. ამან საშუალება მისცა ორივე მათგანს, რომ უფრო არაპროგნოზირებადი განხვთარი იყო მეტოქეებისთვის და ერთფეროვანი არ ყოფილიყო, რაც მაგალითად რონალდინიოს დაემართა რაღაცა წლების მერე, დაუმუღამეს და თვითონაც მოტივაცია არ ეყო და დაკეტე ბულახრუზმა გააჩერა ბოლოს ფლანგზე და ასე შემდეგ და კვარაცხელიასაც იგივე ნაბიჯების გადადგმა მოუწევს და კონტე რამდენად გამოდგება ეგ წვრთნელი, ამას ვნახავთ ამ სეზონში. უკვე გამოიკვეთა ის, რომ მოედნის ცენტრისკენ მეტად ავალებს თამაშს კვარაცხელიას და იმ პირველი სეზონის შემდეგ, საოცარი სეზონი ჰქონდა მეორე, რომ ნაკლებად კაი იყო, ეგ რა თქმა უნდა ნაპოლის პრობლემებიდანაც გამომდინარეობდა და ასევე იქედანაც გამომდინარეობდა, რომ კვარასაც დაუმუღამეს და ეს სამკაციანი გალია მუშაობდა. და ეხა დადგა მომენტი, რომ კვარაცხელიამაც რაღაცა ახალი ისწავლოს, არ არის ხვიჩა რობენის ნაირი ვინგერი, გარემარბი, აი რობენის ჰქონდა ერთი რაღაცა მაგარი, დაიწყებდა მარჯვნიდან და შეტეხავდა ცენტრში და მერე დაარტყამდა, გაიტანდა და ხვიჩა უფრო მრავალფუნქციური და მრავალ უფრო ნიჭიერი ვინგერი არის, აქვს მაგარი პასი, დრიბლინგიც აქვს, მოედნის ხედვა, ყველაფერი შეუძლია მოკლედ რა და ძალიან საინტერესოა, რომ კონტემ სწორედ ეს შენიშნა პირველი და ერთ-ერთი პირველი პრესკონფერენცია, რომელიც მან ჩაატარა, ესეთი ძალიან საინტერესო რაღაცა თქვა და სწორედ ხვიჩას განვითარებას და პოზიციის ცვლას უკავშირდება. მე ჩემის მხრივ ვცდილობ მას ტაქტიკური თვალსაზრისით რაც შეიძლება მეტი მივცე და უფრო არაპროგნოზირებადი გავხადო. რადგან თუ შენ მას ერთ პოზიციაზე, ერთ ზონაში დააყენებ, მოწინააღმდეგე ამას წაიკითხავს და მის წინააღმდეგ დაცვას გააორმაგებს, გაასამაგებს. ასეთ დროს შესაძლოა ფეხბურთელი პროგნოზირებადი გახდეს. კონტეს სიტყვებიდან კარგად ჩანს, რომ თვალს ადევნებდა რუდი გარსიასგან განსხვავებით ნაპოლის თამაშებს, შარშანწინდელ სეზონს, შარშანდელ სეზონს და ხვდება პრობლემა რაშია, რაც მილანმა პირველმა გააკეთა, პიოლის მილანმა მიაგნო და კვარასეს სამკაციანი გალია დაუყენა და შემდეგ ინტერმა მოკლედ ძალიან ბევრმა განეიტრალა ხვიჩა, მათ შორის მადრიდის რეალმაც კი სამკაციანი მეურვეობა დაუყენა კვარაცხელიას. ხო, რაც შეეხება კონტეს, ალბათ ხვიჩასთვის მაქსიმუმია
რის მიღებასაც ნაპოლეში შეძლებს კონტეს. ანუ რა გულისხმობ წმედაც რა, იმიტომ რომ ძალიან მეჭובה რომ დელაურენტისთან მუშაობა კონტეზე მაღალი დონის სპეციალისტმა ამ რეალობიდან გამომდინარე ისურვოს. არ დაგავიწყდეთ აუცილებლად დაალაიქეთ დღევანდელი ვიდეო, გამოიწერეთ კრისტალ სპორტის YouTube არხი და დაწერეთ ბევრი კომენტარი, სწორედ ასე მუშაობს YouTube-ის ალგორითმი და ცროცხლიანის Facebook ჯგუფსაც დაემატეთ, რომლის ლინკიც არის ქვემოთ აღწერაში. ახლა გადავიდეთ უფრო მეტად ტაქტიკურ ასპექტებზე და ვიდეოებსაც შემოვაპარებ ნელ-ნელა. შემადგენლობას რაც შეეხება, არ არის ამაშიც რაღაცა ძალიან დიდი მოულოდნელობა, კონტე ყოველთვის სამცველიანი სქემით თამაშობდა ყველა კლუბში, სადაც უმუშავია. მის საყვარელი სქემა არის 3-4-3-3-5-2, ნუ 3-4-2-1, ესე ფორმირდება, გააჩნია ვიყავს წინი. ის წინა სამეული გადაწყვეტს აი ამ პატარ-პატარა ცვლილებებს რა და ნაპოლიში ხა როგორც ჩანს ჯერჯერობით 3-4-2-1 იგეგმება და აი ამ ტრანსფერების შემდეგ და როცა უკვე ყველა ათამაშდება და ასე შემდეგ აი ასეთი სახე უნდა ჰქონდეს წესითა და რიგით ნაპოლის 11-ულს. რას ფიქრობთ თქვენ ამაზე? თქვენი აზრიც მაინტერესებს. შეიძლება შიგადაშიგ 3-5-2-ის ცადოს და დაუშვათ აი ნერეში დასვას და მაკტომინეი დაამატოს და ამ მომენტში უკვე ხვიჩა თერთმეტ ნომრად აიწევს უგანახებელ ფორვარდად. ახლა განახებთ მოქმედების არეალს, ანუ რა შეიცვალა, ერთ შეხედვით, ანუ ვრცელი ანალიზი და რაღაცა დასკვნების გამოტანა ჯერ ძალიან ადრე არის, იმიტომ რომ 3 ტური არის გასული და 6-4 ტურში ძალიან ძნელია რაღაცა ის გააკეთო რა, სიღრმისეული ანალიზი, მე ყველაფერი შეიძლება დატრიალდეს 180 გრადუსით და რაც ეხა ჯერჯერობით ჩანს, ანუ 4-3-3-ში ყარა აი ამ არეალს ფარავდა მოედანზე, აი ამ სივრცეს ეს იყო მისი ასე ვთქვათ მონაკვეთი, საიდანაც ის ქმნიდა თამაშს, ამწავებდა. და უკვე როცა სამცველიან სქემაზე გადავიდა ნაპოლი, მისი მოქმედების არეალი მკვეთრად შეიცვალა და ის სამკაციანი გალიაც რა, ხედავთ კადრშიც, როცა მას მეტოქე აი არავითარ გასახანს არ აძლევდა და იქიდან გამომდინარე, რომ მაგარი გამოთამაშებელი არ ყავდა და მაგარი მარცხენა მცველი არ ყავდა გუნდში, ასე ვთქვათ, შეძლების და გვარად მარტივად გაჩერებადი ხდებოდა რა. რა თქმა უნდა, ძლიერი უნდა ყოფილიყო მეტოქე და რაღაცა ჯენოა და ის ვერაჩერებდა ყველა ტურში, მაგრამ ნუ ინტერი და მილანი მაგალითად ამას ახერხებდნენ და ამ 3-4-2-1 სქემაში ხედავთ კვარაცხელიას მოქმედების არეალი მკვეთრად არის შეცვლილი. უკვე ძალიან უკან უწევს დახევა. საყრდენი ზონიდან იწყებს თამაშს, მე 10-იანზე შედის, მარცხნივაც გადის, ცხრიანისკენაც შედის და რაც კონტემ თქვა, ეს სიტყვები დაიმახსოვრეთ მთელი სეზონის განმავლობაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. სივრცის მოძებნა დაავალა კვარაცხელიას და სადაც უნდა, იქ უნდა ითამაშოს რა. სადაც ჩათვლის საჭიროდ, თუ მარცხებში მოიქცევა პოზიციას შეიცვლის, მისთვის მოკლედ რაღაცა შეზღუდვები და ის კონკრეტიკა არ არის გუნდში სხვა გუნდელებისგან განსხვავებით. პირველი ვიდეო მინდა განახოთ ახლა ბოლონიასთან მატჩიდან. აი რაც წეღა ნახეთ ვიზუალურად, დახაზული რაც იყო, ხედავთ რომ აი საყრდენ ზონაში არის, თუ 4-3-3-ში იქ და მარიო რუისან ოლივერას აზღვევდა და იქედან ეხმარებოდა დაცვას, ამჯერად უკვე ყარა არის ჩასაფრებული საყრდენ ზონაში და აი იგივე მატჩი 1 წუთის შემდეგ უკვე სად არის 10-იანზე აწეული და იწყებს კონტრიერიშს. ანუ ნათლად ჩანს რომ ჩასაფრებული არის, არ სივრცეს დარაჯობს, სივრცეს უსაფრთხდება ასე ვთქვათ რა, რომ მიიღებს შანსს, ეგრევე უნდა მოახერხოს გარღვევა და აი ამ არეალის ათვისება. აღარ არის უკვე ფლანგზე დაბმული გარემარბი კვარაცხელია, ამას ეს კადრებში ძალიან კარგად ჩანს. საგოლე პასი, რომელიც დი ლორენცოზე გააკეთა, ეგ კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რაც ეღამ თქვი, ანუ არ არის ძალიან კვეთრად ხაზე მორბენალი გარემარბი კვარაცხელია, მრავალფეროვანი ფეხბურთელი, რომელსაც შეუძლია გარდაიქმნას და შიგადაშიგ 10-იანის როლის მოირგოს. ასეთ საგოლე პას რაღაცა სტორხაზოვანი ვინგერი ვერ აკეთებს. გამთამაშებლის ნიჭიც თუ არ გაქვს, წარმოუდგენელია რომ ამ სიტუაციაში ესე მარტივად დაინახო და რავი ჩავის და მოდრიჩის დონეზე შეასრულო ასეთ საგოლე პასი. მეორე ტაიმი რო დაიწყო ჯენოასთან, ვალონიასთან, გამოჩნდა რომ იგივე დავალება ჰქონდა ხვიჩას, მიუხედავად იმისა რომ გუნდი უკვე იგებდა და გააგრძელა ამ ცენტრში ჩასაფრებული მოქმედებები და ის გოლი რომელიც შეაგდო ძალიან კარგად ჩანს აქაც, რამდენ ხანს იცდიდა და როგორ დარჩათ სარიელი სივრცე. აი ხედავთ სტოპ კადრს, ამხელა არეალს თუ დაუტოვებ კვარაცხელიას, უეჭველია რომ რაღაცას შექმნის ა მინიმუმ წავე ეპიზოდს და
ხედავთ როგორ შეიპარა მოედნის ცენტრში წაიღო და შეაგდო უკვე ამ ხელა სივრცეში როცა არის წარმოუდგენელია რომ დაეციო და რაღაცა ხელი შეუშალო და ბევრად ადვილი არის მოქმედება ცენტრში რა თქმა უნდა ვიდრე ფლანგზე როცა შეიძლება ერთი კაცი გადმოვიდეს და რა ჩაგარტყას და აუტის ხაზზე ფურთიანად გადაგაგდოს მოკლედ გამოკვეთილი არის კონტურები ასე ვთქვათ რა და ის რისი თამაშიც უნდა ნაპოლის და პირველ ტურებში პარმასთან ბოლოს დაუბრუნდა ლუკაკუ და უეჭველი დაჭირდება კვარას ცხანობერი მაღალი ისეთი ტარანის სტილის იმიტომ რომ აი ამ სქემაში აი ამ 3-5-2-3-4-2-1-ში რასპადორისნარი წარმორჩილი ფორვარდი ნაკლებად არის გამოსადაგი იმიტომ რომ რაც თამაშა ბურთის დამორჩილება უჭირდა და ზოგადად ორ ნახევარმცველზე რო არის გადასული ნაპოლი და ანგისა ლობოტკა არ არის რაღაცა ის უმაღლესი დონის დუეტი ყოველთვის საჭიროა რომ არჩევანი ქონდეს უკან გადაგდებული ბურთით იქ მაღალ ფორვარდ მოიგოს და დაგიგდოს ასე ვთქვათ რა წინ გაგინაწილოს ბურთი და ვინ-ვინ და ლუკაკუს ეგ ნახდათ შეუძლია რა სიტყვით ნაპოლის ნაწილზე დავასრულეთ გადავიდეთ ახლა ლეგიონერებზე დაწერეთ კომენტარები თუ შენიშნეთ ეს სიახლეები კონტეს გუნდის თამაში და მოკლედ ასე შემდეგ დაუშვით კომენტარები და აუცილებლად დაალაიქეთ დღევანდელი ვიდეო რა შეიძლება ახლა ქართულ ლეგიონერებს ხვებს პირველ რიგში ცოტა მწავე თემით უნდა დავიწყო და ჩემი პირადი აზრი უნდა გაგიზიაროთ და თქვენი შეფასება და მოსაზრება ძალიან მაინტერესებს ამ თემაზე აუცილებლად დაწერეთ ამაზე კომენტარი. ქოჩორაშვილის და ზივზივაძის თემას მინდა შევეხო. პირველი ქოჩორად დავიწყებ, ნუ ყველა ვნახეთ ლევანტეს Facebook გვერდი, მისი ადმინი საქართველოს ჩამოვიდა ბოლოს. კაია ხო ეს ინგეიჯმენტების მოხდვა და ლაიქები და ბევრი კომენტარი და ხინკალიც გასინჯა ბოლოს და მე დაანონსა რომ სხვა ქალაქში ჩავალო და მოკლედ მოიხოდა ფეიჯი რა 20 ლაიქი ქონდა რაღაც მაქსიმუმ 150 და კაცი შვილს არ აინტერესებდა ეგ უნდა და ეხა რომ აიწყეს ცხოვრება და ჩვენ ვკითხეთ აბა ჩვენ რა გვინდა ქართულ გულშემატკივრებს რა ამ ევროპის ჩემპიონატის შემდეგ ანუ მეტი რა უნდა ექნა ამ ევროპაზე როგორ უნდა ეთამაშა მეტნაირად რომ გაყიდულიყო უკეთეს გუნდში რა მე არ ვიცი, აგენტების პრობლემამდე მივდივართ ისევ სამწუხაროდ ქართულ ფეხბურთში ბევრ პრობლემასთან ერთად არასახარბიელო დონეზეა რბილად რო ვთქვათ ეს აგენტების თემაც რა, იმიტომ რომ ლა ლიგა ორში თამაშობს ქოჩორაშვილი. საკმაოდ დაბალია მისი ფასი ტრანსფერ მარკეტზე შეიძლება გადაამოწმოთ. და ასეთი მაგარი ევროპა კონტა, რა ბილდსაც უყურებდი გერმანიაში ვიყავ, BBC-ზეც გადავრთე. რიო ფერდინანდი და რა ვინ აღარ იჭდა ექსპერტები ყველა საუბრობდა 6 ნომერიო ქართველიო და ყველა ახთოვანებული იყო ამ უცნობი ფეხბურთელის თამაშით და რა ეს ყველაფერი მთელი მონდომება და ესეთი მაგარი ევროპა თუ ლევანტეს სოციალური გვერდის ინგეიჯმენტებზე მოხდა და გაიცვალა და ამას დავყაბულდით ვერ არის თქვა კაი ამბავი იმიტომ რომ ქართველი ფეხბურთელები თულად იყიდებიან ჩვენი უბედური ისტორიიდან გამომდინარე უკეთეს ლიგებში რა ეს ყარამ და მამარდამ გაარღვიეს ეს ბარიერი რა იქ რუსეთიდან ძლიერ რომ გამოვედით და მე მგონი რომ ძალიან მაგარი შანსი იქნა გაშვებული ქოჩორაშვილის შემთხვევაში იგივე მოხდა რა ვიცი ბუდუზეც კი ბუდუზე იძახია რა ასაკი და რაღაცა მაგრამ 30 წლის არის ხო და საფეხბურთელის ასაკი გაზრდილია უკვე ძალიან დიდი ხანია ვიცი ჩვენ ეგ 2010 წლის მერე სულ უფრო ზემოთ ადის და რავი თუ 35 წლის არნაუტოვიჩი ჩინეთიდან დააბრუნეს ჯერ ბოლონია მიყიდა და მერე ინტერმა რავი ბუდუსადმი აუგსბურგში ან მაინცში რატო არ უნდა გადასულიყო ესეთი მაგარი სეზონის შემდეგ წელსაც რა მაგრა დაიწყო ჰეტრიკი შეასრულა ეხა ბოლო ტურში თავის გუნდს მოაგებინა ანუ რა უნდა გააკეთოს მეტი ფეხბურთელმა თავდამსხმელმა რომ თუნდაც ბუნდესლიგის აუტსაიდერში მოხვდეს და იგივე ლა ლიგაშიც უყურებ ლა ლიგას 24 წელია უყურებ ყველაზე ხშირად ლა ლიგის მატჩები მაქვს დანახი ცხოვრებაში საერთოდ და ძალიან ბევრი დაბალია IQ-ს მქონე ნახევარმცველი თამაშობს ლა ლიგის გუნდებში, ბევრ გუნდში ძალიან, მათ შორის საშუალო გუნდებშიც და აუტსაიდერებშიც. და ქოჩორაშვილი ავი სამი თავით აღემატება მათ და ისევე არის ბუნდესლიგაშიც. ძალიან მარტივად შეეძლო რომ სადმე ეთამაშა რა. ხო და ძალიან ბევრი ვისურვოთ და რაღაც სურვილები გვაქვს რა ამ ბოლო ხანებში და ევროპის ჩემპიონატზე კი გავძვერით, მაგრამ ესე ყველაფერი სურვილით და ოღონდ მერტო რაღაცა იქნებათი არ გამოვა რა და კიდე ეს ფრაზა უნდა ვთქვა რომ უსურვებ ქართულ ფეხბურთელებს რომ ცოტა უკეთესი აგენტები ჰყავდეთ ისევე როგორც უცხოეთში დაქირავებულები ასევე ქართველებს იმიტომ რომ ასეთი მაგარი მონაკვეთის გაშვება ხელიდან ფეხბურთელის კარიერისთვის როგორც წესი კარგი არ არის ხოლმე რა რას ფიქრობთ ამ თემაზე თქვენი კომენტარები მაინტერესებს გამოუშვით თქვენი შეფასებები მამარდაშვილი გადავიდა ლივერპულში ნუ ჯერ არის თამაშობს ამ სეზონში დარჩება ვალენსიაში
გამოიჩინა პატივისცემა კლუბის მიმართ, შეეძლო იქ, მე მგონი ბრაიტონში უნდა და ბორნმუთში უნდა და განათხოვრება. ლივერპულს რო რაღაცა გარემოსთვის ალვა იყო, მაგრამ ამარდა მარაო ვალენსიაში დაურჩები ამ სეზონში და მე გადმოვალოდა. ბოლო ტურში თუ დააკვირდით ვალენსიას კომაგებმა თავად კარგად ვერ დაუფასეს ეგ ამბავი, იმიტომ რომ ხარდასაჭერი შეძახილები და რაღაც რაც იყო მამარდაშვილის მესამართით ყველა შეხვედრაში ამჯერად არ ყოფილა და გაუტყნათ ჯიგნებს რა ეგონათ აბა ეხა სოფლიოს ხუთ საუკეთესო მეკარეში შედის და ორი წელია ლა ლიგიდან რო არ ვარდებიან ეგუბედურები ამის დამსახურებაა და ეხა ჯვარს ვერაცფება ეხა ვალენსიას გამო რომელიც ხელმძღვანელობასაც მაგრად კიდია თავის გუნდი და ყველაფერს აკეთებენ რომ გავარდეს რავი მამარდაშვილი ხუთ საუკეთესოშია ამჟამად საყოველთაო მოსაზრებით ჩემი აზრით სამში შედის და მომ ცოტა შორსაც გავიხედები და ლივერპულები და უკვე რომ დაიწყება ეს გრანდებში თამაში, სადღაც 2-3 წელიწადში დიდი შანსია და მჯერა რომ სოფლიოს საუკეთესო მეკარეც იქნება. მიკაუტაძეზე გადავალი ხა, ცოტა რთულად გამოვიდა ჯორჟის ახალ სტარტი, რავი აიაქსიდან გამოყვა ეს გუნდის ცვლილების შიში თუ რა მოხდა არ ვიცი. აიაქსიდან განსხვავებით რა თქმა უნდა სტარტი უკეთესი ქონდა, იმიტომ რომ თამაშობს ენდობიან, მის გამო სქემა შეცვალა ლიონმა და 3-5-2-ზე გადავიდნენ. მომენტებსაც ხრის, მაგრამ ეს გოლის ბარიერი რაღაცა ვერ გადალახა რა. პიცა დებიუტო გოლის თემა, ბევრი მომენტი გაუშვა ხელიდან, ბოლო ტურში საერთოდ საშინელი სცენარი იყო სტრასბურთან მისთვის, იმიტომ რომ 3-1 აგებდნენ რო შეცვალა თემა და მე 4-3 მოიგეს და შემოვიდა მის ნაცვლად, მაგრამ მოიგო პირადად ეგ თამაში მარტო. ხოდა ეს ცუდია რა თქმა უნდა, შეიძლება მომდენო შეხვედრაში თადარიგში გადასვათ თემა, მაგრამ მაინც არ მგონია რომ ტრაგიკულად იყოს აქ ვითარება. მიკაუტაძემ და მის მაგეტმა კარგად იცოდნენ, რასაც ეძდნენ ხელს, როგორ კონტრაქტს ცადვიდიოდნენ და რა გუნდში და უეჭველი მოიხოდება ჟორჟი ამას წყალი არ გაუვა. ის ცვლილება სქემის, რომ მან და ლაკაზეტმაც ერთად ითამაშონ, იქ უკვე ბევრ რამეზე მეტყველებს, 3-5-2 ლიონი არ თამაშობდა, 4-3-3 იყენებდა და დარწმუნებული ვარ, რომ მიკაუტაძის გოლები მხოლოდ დროის ამბავი არის და დაიწყებს ჟორჟი მალე ათამაშებას. ხო, რავი, ბაპეს დასჭირდა 4 ტური ლა ლიგაში, რომ სადებიუტო გოლი გაიტანა და ხა მიკაუტაძესაც ცოტა ვადროვოთ რამინაირად. წიტაიშვილი გადავიდა გრანადაში, ძალიან კაი არის ესეთი ფეხბურთელისთვის, ქართველი ფეხბურთელისთვის, რომელსაც სერიოზული რეგრესი ჰქონდა კარიერაში, ანუ უკრაინიდან და პოლონეთიდან რომ მე ბათუმის დინამოში გადმოხვალ, გექნება რეგრესი ყველა ვარიანტში და ლა ლიგა 2 საკმაოდ ისეთი მსუბუქი რბილი ჩემპიონატია, ტექნიკური სტრაფ ფეხბურთელისთვის კარგი პლაცდარმია, ასე ვთქვათ და საკმაოდ კარგადაც თამაშობს. ჯერ საგოლე მოქმედება არ ქონია, მაგრამ სულძირითაჭია პრესა აქეს, წვრთნელსაც მოსწონს. მარჯვენა ვინგერად თამაშობს იქაც, ნაკრებში ალბათ კვლავ მარცხენა ვინგერი იქნება. და რავი, მე მგონი რომ ამ სეზონში წიტაიშვილი იმ ძველ ფორმას დაიბრუნებს, რაც ბოლო ერთა ლიგაზე ქონდა, რომელიც მოვიგეთ და მე ევროპაზე გავედით. იმ ერთა ლიგის ჯგუფური იქ 5-0 რო დავადუღეთ მაკედონია, იქ იყო ციტას მე მგონი პიკი კარიერის მარცხენა ვინგბექად ისე მაგრა ითამაშა, იმდენი ასისტი ჰქონდა რომ იმ მომენტში შეუცვლელ ფიგურად მოსჩანდა და დიდი იმედი მაქვს რომ აი ამ დონეს ისევ დაუბრუნდება გრანადას დახმარებით. ბოლოს კიტეიშვილსაც უნდა შევეხო, რომელსაც ჰქონდა შეთავაზებები და ამჯერად ამ კიტეიშვილის სწორად მოიქცა, იმიტომ რომ დარჩა გუნდში რომელიც თამაშობს ჩემპიონთა ლიგაზე, ისტორიაში პირველად გავიდნენ, არის საუკეთესო ფეხბურთელი ავსტრიის ბუნდესლიგის, მოიგო თასი, მოიგო ჩემპიონატი. ჩემპიონთა ლიგაზე პირველად ითამაშებს და რავი, შეთავაზებები ჰქონდა საუთის არაბეთიდან 12 მილიონზე, როგორ თქვა, უარიო ეგეც ახსენეს ეგეც და რავი, 29 წლის ფეხბურთელისთვის, რომელიც 28-დან 30 წლამდე რო ხარ, ესე თქვა, აი ამ ეს არის პიკი შენი კარიერის რა. ზოგადად ამ ასაკში ფეხბურთელი ყველაზე მაგარია ხოლმე, როგორც წესი რა. და ამ დროს რო საუთის არაბეთში, ჩინეთში ან MLS-ში წახვალ, ფეხბურთი როგორც მინიმუმ არ უნდა გიყვარდეს, უფრო ფული უნდა გიყვარდეს და სწორად მოიქცა რომ უარი თქვა ფულზე. შეთავაზებები ასევე იყო ბუნდესლიგიდანაც, ჰოფენჰაიმი და რაღაც გუნდები ახსენეს და მაგრამ უცნაურია რომ პატივს არ ცემდნენ რა ფეხბურთელს, იმიტომ რომ ერთ შეთავაზება იყო ზუსტად იმდენივეს თავაზობდნენ ხელფასს და მეორე იყო იმაზე ნაკლებს, რასაც ტონში იღებს და რა ფეხბურთელს რო პიდულობ და აუტსაიდერად მოიაზრები შენი ჩემპიონატის მინიმუმ ცოტა მეტი მაინც უნდა გადაუხადო და ლოგიკურია რომ ესეთ პირობებში თამაშზე ჩემპიონთა ლიგაზე ასპარეზობა არ ჩია და თუ გაყიდვა მოდი იქეთა სეზონში გაიყიდოს რა და სხვათაშორის საკმაოდ ისეთი ჯგუფი შეხვდა კიტეიშვილის შტურმს რომ ბრძოლა შეიძლება და შეიძლება რომ გაძვენ კიდევაც პლეიოფში. ლეგიონერებზე როგორ მოგეწონათ ჩემი მიმოხილვა, ასე ვთქვათ, მწვავე გადახვევა გადმოხვევებიც იყო, რას ფიქრობთ ამაზეც დაუშვით კომენტარები, უეჭველი დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ კრისტალ სპორტის YouTube არხი.
ახლა გადავიდეთ საქართველოს ნაკრებზე. ვილის ანიოლმა დაასახელა შემადგენლობა. 7 და 10 სექტემბერს ხვდებით ჩეხეთს და ალბანეთს. მიხეილ მესხსა და ალბანეთს სტუმრად. ხო, არაფერი განსაკუთრებული რაღაცა ყოფილა, რომ აი ეს რატო არ გამოიძახა და თემები არ დაწყებულა, ამჯერად კი არის კაც ისევ არის არაბიძის თემა, იმიტომ რომ გადავიდა კორეაში სათამაშოდ და იქაც კარგად თამაშობს და გოლები გააქვს, ჯარიმა გაიტანა მაგარი ასე შემდეგ, მაგრამ ხო, ნუ მე არაბიძეს მივცემდი ერთ შანსს, მე რომ წვლილი ვიყო, მაგრამ არ ვარ. მაგრამ ცოტათი რთულად ვხედავ ამ სქემაში მის როლს, ანუ სად უნდა ითამაშოს და ვის ნაცვლად. ეგ არის მისი სტილის ფეხბურთელისგან ძალიან რთული რამ და თუ დააკვირდებით როგორ თამაშობს საქართველოს ნაკრების შემტევები, როგორ თამაშობენ ამ სქემაში, თქვენს მიხვდებით რასაც გულისხმობ. ცოტა მოგვიანებით გოგლიჩიძე დაამატეს განაცხადს და ძალიან კარგი არის, ყველას მაგრად გვესიამოვნა, იმიტომ რომ ისეთი დებიუტი ჰქონდა ემპოლიში, რომ ალბათ მარტო თუ ინატრებდა ამას ქართულ გულშემატკივრებს და თავადაც უმაღლესი შეფასება მიიღო დაცვაში, თავის გუნდში საუკეთესო იყო, თან 3-5-2 სქემით თამაშობს ნაკრებს გავსავთ ემპოლი და ანუ ამ სქემასაც იცნობს გოგლიჩიძე. 1.93 არის მის სიმაღლე, მოკლედ ისე როგორც არასდროს ახლა ესაჭიროებოდა საქართველოს ნაკრებს უკან ახას ახალი სისხლი და გადახალისება და აგერ 20 წლის ძალიან ნიჭიერი საკმაოდ მოაზროვნე მცველი დაგვემატა, რომელიცაც აქვს პერსპექტივა, რომ მომავალში კაშია შეცვალოს სათამაშო სტილიდან გამომდინარე ვამბობ, იმიტომ რომ ბურთის ამოტანა და რაღაცა პასი და ეს მონაცემები მას აქვს. პასთან ცოტა მწყრალთ არის აბას აზონოვი, გოგლიჩიძის გუნდელი, რომელიც უკვე დატოვა ტორინო და გადავიდა ასევე ემპოლიში. იმედია რომელიმე ტურში მაინც ნახავთ ქართულ დუეტს დაცვაში. სწორი იყო საზონოვის მხრიდან მისი, ასე ვთქვათ, გუნდის შესვლა, იმიტომ რომ არისო მისი გუნდი ტორინო, ცუდად მისდიოდა კარიერულად საქმე და ასე დროს გარემოს შეცვლა არის საუკეთესო გამოსავალი. ხო, საზონოვი არ არის გამოძახებული ეროვნულში, მაგრამ საუბარმა მოიტანა 20 წლამდელებში არის აბა გამოძახებული. ნუ სხვა მხრივ ყველა ფეხბურთელი არის ასე თუ ისე, ვინც უნდა იყოს ნაკრებში, არის დანაკლისი საყდენ ზონაში, კოკესკირი არ არის, უგუნდოდა ჯერ საერთოდ, ქობიშვილი დაიმტრა და ნუ ცენტრში ნონიკაშვილის დებიუტი შედგება ნაკრებში და ძალიან კაია, რომ ამბიჩ შანსი მიეცა ახალგაზრდაცვაში. ნახოთ როგორ გამოიჩენს ნაკრებში თავს. აზაროვის დაბრუნებაც გამიხარდა მარცხენა ფლანგზე. შენგელი არ არის და ალბათ უფრო მაგიტო მიიღო შანსი და როგორ გამოიყენებს ამ შანსს ყველანი ერთად ნახავთ. და მგონია, რომ რომელიმე შეხვედრას მინიმუმ ბოდუ დაიწყებს ძირითადში, იმიტომ რომ ძალიან მაგარი სტარტი აქვს ამ სეზონში და მიქაუტაძე ცოტა პრობლემები აქვს. შეიძლება ორივე შეხვედრაში ორივემ არ დაიწყოს ძირითადიდან და გადაუნაწილოს მატჩები სანიულმა, ერთმანეთში მიიღოს სასტარტო მეორეში მეორე. ნახოთ, ვერაფერს ვიწინასწარმეტყველებ, თუმცა ამჟამინდელი მონაცემები ისეთია, რომ აგვისტოს ბოლო და სექტემბრის დასაწყისი ბუდუს ბევრად უფრო კარგი აქვს. პრაიმში, ასე ვთქვათ რა, პიკში არის თავისი ფორმის. რას ფიქრობთ საქართველოს ნაკრებზე, რა ცვლილებებს შეიტანდით შემადგენლობაში? თუნდაც ტაქტიკურად, ძირითად თერთმეტეულში და ასე შემდეგ, ამაზეც გამოუშვით თქვენი კომენტარები. დალაიქეთ ახლა ვიდეო, გამოიწერეთ კრისტალ სპორტის YouTube არხი და ცრუცხვიანის Facebook ჯგუფსაც დაემატეთ, რომელიც ლინკიც არის აღწერაში. ახლა გადავედი უკვე ჩემპიონთა ლიგის ახალ ფორმატზე, რომელმაც ყველანი დაგვაბნია თავიდან, ვეც მაგრა დავიბენი და წილისყრას უყურე, ესე უმუღამო დაარყოფილო არასდროს. ანუ ჩემპიონთა ლიგის წილისყრა იყო რაღაცა იმის შეხვდება და აი გრანდების ჯახი და სიკტილის ჯგუფი და აღარ არის ეს ყველაფერი, დამთავრდა. გაიზარდა გუნდების რაოდენობა, ჯგუფური ეტაპი გაუქმდა, კომპიუტერმა დაგვილაგა სავარაუდო მეტოქეები და მოკლედ განახლებული ფორმატი მივიღეთ, რომელიც ჩემი აზრით გაცილებით სამართლიანი იქნება ვიდრე წინა და ეხა გეტყვით რატომ. მაგალითად, ადრე ენიჭებოდა რეიტინგს უპირატესობა, ეხა ლიგის ფაზა იქნება, ლიგის ჯგუფური ეტაპის ნაცვლად. ერთი გუნდი ეთამაშება 4 კალათიდან 2-2 გუნდს, ანუ თავის კალათიდან 2-ს და ასე შემდეგ მეორე, მესამე, მეოთხედან 2-2 გუნდს. და არავინ, ანუ რეიტინგიდან გამომდინარე, რომ ვიღაცა რო რეალია და ბაიერნია, დაზღვეული არ არის იმისთვის, იმაში რომ რაღაცა ზალცბურგი რო გავიდეს ლიგაზე, იმაზე უკეთესი ბადე შეხვდება სათამაშოდ და ეს დამტკიცდა ამ წელიწადზე, იმიტომ რომ მაგალითად პარი სენჟერმენი, რომელიც ლიგაერთს მოქმედი ჩემპიონია, შაშან ლიგის ნახევარფინალში იყო. გავიდა აგერ ლიგაზე წელს და როგორი ჯგუფი შეხვდა ხედავთ და მეორე მხრივ შტურმი, რომელიც დებიუტანტია, მას პირიქით საერთოდ არ მოუწია გრანდი ჯგუფში. და პარი სენჟერმენს ძალიან რთული მეტოქეები შეხვდა და მაგარი დამძრეული აქვს და იმედია ვერ გავა ეს გუნდი ჯგუფიდან, ლიგის ფაზიდან. იცით როგორ ვერ ვიტანა ამ გუნდს თავისი დემბელეთი.
და მე მგონი რომ სამართლიანი არის, იმიტომ რომ მე გრანდები თამაშობენ ერთმანეთში მეტშეხვედრებს ჩაატარებენ რა. იქ ხო იყო ჯგუფში ვიღაცა მოიწოდა და მარტო იმას ხვდებოდა. ეხა ყველას ხვდება, თითქმის ესე არის რა. ბევრი გრანდი შეხვდება ერთმანეთს და მეტი მატჩი იქნება, მეტი დიდი შეხვედრა, მეტი სანახაობა და ავტომატურად UEFA-ს მეტ ფულს მიიღებს. ეს იყო რა თქმა უნდა გათვლა სუპერლიგას პენალტი დაურტყეს და ასე ვთქვათ მიუჩინეს თავისი ადგილი, მე მგონი მაგ პროექტს უკვე აი ამ ლიგის განახლების შემდეგ აღარ ექნება, ეს რავი, შუქს დღეს შუქს ვეღარ ნახავს, მაგრამ ასე ვთქვათ რა. ჯგუფურ ეტაპის შემდეგ, ლიგის ფაზის შემდეგ პლეიოფები აბსოლუტურად უცვლელია, იგივე ხდება, იგივენაირად რჩება ყველაფერი. ერთი ცვლილებაა კიდე ის, რომ ჩემპიონთა ლიგიდან ევროპა ლიგაზე აღარ გადავა არავინ, ანუ აქ თავდება ყველაფერი. ესეც რაღაც ფონდში ალბათ სწორი არის რა, იმიტომ რომ ევროპა ლიგაზე და კონფერენს ლიგაზე ვინ როგორ გავა იქ უნდა ითამაშოს და ლიგიდან გავარდნილი გუნდი ცოტა რაღაცა ნაკლები мотиваციით არის ხოლმე როგორც წესი მე ევროპა ლიგაზე. ლიგის ფაზა ამჯერად დეკემბრის შუარიცხვების ნაცვლად დასრულდება 29 იანვარს, ნუ ეს დაემატა, გაიზარდა, ნუ სამთლის შესვენება რო იყო აღარ იქნება და ეს მოკლედ გუნდები რო 6 მატჩს ჩამაშობდნენ ჯგუფში, ახლა ლიგის ფაზაში ითამაშებენ 8-ს. ეს ცვლილება რას ფიქრობთ როგორ მოგწონთ ჩემპიონთა ლიგა ახალი განახლებული სახით, თქვენი კომენტარები ამაზეც საინტერესო იქნება. ფავორიტებს შევიხები ხა ორი სიტყვით, ბოლოში გავედით. ზოგად ამ სეზონის რა თქმა უნდა სისულელეა, მე ყოველთვის ვიცახი რომ თებერვლამდე ვერ იტყვი რომ ვინმე რაღაცის უეჭველი ფავორიტი და გამოკვეთილია, მაგრამ საინტერესოობის თვალსაზრისით დავასახელებ სამ გუნდს. ჩემში პირ დაინტერესება ასე თქვა გამოიწვია არნეს ლოტეს ლივერპულმა, ძალიან საინტერესო გუნდი კეთდება. ტიაგო მოტას იუვენტუსმა და ნუ ფლიკის ბარსელონამ სასიამოვნოდ გამოოცა, შეიძლება ჩვენც გვეშველოს. რაც შეეხება სხვებს, სიტი კვლავ ინდებულად მონსტრი არის, გიუნდოგანი დაიბრუნეს. ძალიან კაი გუნდი იქნება, სიტი ისე ფავორიტი იქნება, ისე მოსაწყენს გახდიან ალბათ პრემიერ ლიგას და ზედიზედ მეხუთეთ მოსაგებად გაიწევენ. არსენალის კაი გუნდია, კარგი შევსება მიიღო არსენალმა, მაგრამ ამ გუნდს რასაც უყურებ, ბოლო ორი წელი აკლია გამოკვეთილი ფიგურა რა, როგორც მაგალითად დებრუინი არის იქ სიტიში, იქ სალაჰი ლივერპულში. კი ყავს გამოკვეთილი ფეხბურთელები, ლიდერები ქვიათ, მაგრამ ეგეთი ფიგურები არ არიან რა, მაინც უფრო გუნდურ ფეხბურთს თამაშობს არსენალი და რთულ მომენტებში ეგეთი მედროში აკლიათ რა, ანუ არ ყავთ რა, ძალიან თანაბარი შემადგენლობა არის ასე ვთქვათ და ვიროდის გაისვრის სტაბილურად არავინ არ იცის. რეალმა ცოტა უცნაურად დაიწყო სეზონი ბაპეს ტრანსფერის მერე და თუ ბევრისთვის ეს მოულოდნელობა იყო, მე როგორც ბარსელონას კომაგი და ვიცი რაც იყო ჩავინიეს და წასვლა და რაც დაემართა გუნდს, დაახლოებით მსგავს უწინასწარმეტყველებ რეალს, რა თქმა უნდა ისე არ დაენძრებათ როგორც ბარსას დაერხა, იმიტომ რომ ფლორენტინო პერესი ყავთ ამათ და ბარსელონას რავი მოღალატეები ყავდა პრეზიდენტებად კარგახანს. კროსის წასვლა არის, არ ვიცი, აუნაზღაურებელი დანაკლისი. მოდრიჩი ძალიან დაბერებულია უკვე და უკვე ბოლო სეზონია ჩანს და ვეღარ დაულაგებს ისე ცენტრს რეალს როგორც ჭირდება და ეს 4-3-3 უკროოსობა, მოდრიჩობა უკვე დაეტყო რეალს და ძალიან ბევრი ზონა დარჩა და მაგ და დაკარგეს 4 ქულა სეზონის სტარტზევე და ჩამორჩნენ ბარსელონას და დროთა განმავლობაში ანჩელოტი ამ პრობლემას სავარაუდო აღმოფხვრის და არ არის გამორიცხული ისე 4-4-2-ში დაუბრუნდეს, იმიტომ რომ თუ გადახედავთ ზიდანის 3 ლიგიდან მოყოლებული დღემდე პრინციპული მატჩების 90%-ში რეალის სწორედ 4-4-2-ით თამაშობდა და გუნდი თითქოს გადაეჭვია 4-3-3 თამაშს. და მოკლედ კროსი მოდრიჩის შეცვლა არის უდიდესი პრობლემა, თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე? რომელი გუნდი არის თქვენთვის ამ სეზონში საინტერესო? ვისგან ელოდებით აფეთქებას? რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ვიდეო მექნება საინტერესო ანალიზი თითოეულ გრანდებზე, ისეთ საინტერესო გუნდები არიან, რომ მოკლედ სრულხრიანს მისცეს საშუალება, რომ რისკეთებაც ძალიან მიყვარს გავაკეთო ამ სეზონში ჭარბად. დაბრუნდებაც რუცხვიანი, რა თქმა უნდა ძალიან მალე, ამჯერად დიდი ხნის ლოდინი აღარ მოგიწევთ. სანამ ევროპულ გრანდებზე გადავიდოდე დეტალურ ანალიზებზე, იქამდე სანაკრებო პაუზა გვაქვს და ორივე მატჩის შემაჯამებელი ანალიზით რუცხვიანი დაგიბრუნდებათ. რა თქმა უნდა, ტრადიციულად თქვენი თანადგომის იმედი მაქვს, დაალაიქეთ აუცილებლად ვიდეო, გამოიწერეთ კრისტალ სპორტის YouTube არხი და დაწერეთ ბევრი კომენტარი, რომ YouTube-ზე მეტმა უფრო მეტ დიდ აუდიტორიაზე გავიდეთ. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო, ძალიან ბედნიერი რომ დავბრუნდი. ველოდები თქვენს გამოხმაურებებს და ეხა გემშვიდობებით დროებით.